მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია ერთმანეთს არ შეხვედრი ვართ, მე კი ძალიან კარგი ეპიზოდი მოგიმზადეთ და სანამ მკითხავთ თუ ტელეფონით რატო ვიწერ ხმას, გეტყვით რომ GoPro-ს აქსესუარები ხშირად ფუჭდება, ხოლო ახალმა კი ჩამოსვლა ვერ მოასწრო. Ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ეპიზოდს, ბევრმა თქვენგანმა მოიწერა, რომ ეს მოტომოგზაურობები კი კარგია, მაგრამ რბოლები, ტრეკი მოგვენატრაო და კი ბატონო მიიღებთ რბოლებს. აგრეთვე თბილისთან ახლოს არის ერთი ძალიან კარგი ადგილი, რომლის ჩვენება, მონახულება მინდოდა, რომელსაც იხილავთ ვიდეოს პირველ ნაწილში, ასე რომ ეს ეპიზოდი ერთგვარი მიქსი იქნება. Და მინდა გითხრათ ისიც, რომ ეს არის ზაფხულის ბოლოს ჩაწერილი ვიდეო, როდესაც ძალიან ცხელოდა. ნაჭრის ქურთუკი ჩავიცვი, აინც უდათ ვარ. ახლა ჯორჯს უნდა გავუარო და ცოტა გავნიავდეთ. Კარგი, აქ ვარ ქვევით. აი, ოდნა ვიმაშველო. ვიბრაცია რო არ გადაიწყო. ჰა? ე, იმაზე როგორია სამაგრები? კბილი შედის შიგნი. რაღაც და. ახლა თუ არ გამძრო გზაში кай ეს ეგ. არა. მოკლედ ასეთი სამაგრი გამოუწერ. Ну, Quadlock-ი არის ტოპ ბრენდი, ერთ-ერთი ამაში, რომელიც 200 ლარამდე ჯდებოდა თუ უფრო მეტი. და ახლა სამაგრში, ტელეფონის სამაგრში 200 ლარი არის მიცემა, ცოტა ესეთი თემა არ. ეს ძველი სტანდარტული ჩინური სამაგრი კიდე ამ მოტოს არ უმაგრდება, ადგილი აღარ აქვს ფიზიკურად. ნახე ჩინური რაღაც იდეაში ხარისხიანი ანალოგი მისი ერთ-ერთში გავსალიან. და თუ დღეს არ გამძრა და კარგად იმუშავა, გააკეთა თავისი საქმე, ესე იგი კარგია და თქვენც თავისუფლად გირჩევთ. შესაბამისად ლინკიც იქნება აღწერაში. წმეჩია მოვედით. მაინც ცხელა, აზრი არ აქვს არაფერს. წყალს გამოიტანს გიორგი, წავიღებთ და გავაგრძელებთ გზას. One eternity later. ოდა იმას ვამბობდი, რომ მიუხედავად ციცხისა, როგორი აუტანელიც არ უნდა იყოს, საერთოდ დღეს არის ახლა ამ სეზონზე ყველაზე ისეთი ცხელი დღე და ეკიპირების ჩაცმა არის მაინც აუცილებელი. უბრალოდ ახლა როდესაც სპორტ ბაიკი ყავს ან ნებისმიერი ბაიკი, რომელიც არის მაღალკუბატურიანი, ის რა თქმა უნდა ცხელდება. ახლა მასზე ტყავის ქურთუკს და იმას ვერ ჩაიცვამ. ამისთვის არის ნაჭრის ქურთუკი, ზოგს, რავი, ესეც ეცხელება, დიდად ახლა არც მემსია მოუნებს, მარა ეშმაკს აძინავს. და პატარა ბანი ჰოპის დროა. ესე იგი, დღევანდელი მარშრუტი არის შემდეგი, რასაც ხედავთ ახლა ეკრანზე. ეს არის ალგეთის წყალსაცავისკენ მიმავალი გზა, რომელზეც ადრეც ვართ ნამყოფი და არის საოცარი გზა, რაჭა პირველზე, მეორეზე ეგ. ეს გზა მოკლედ გრძელდება და გადადის ასურეთში. და იქედან უკვე რუსთავის ავტობანზე გადადიხარ. და ჩვენც ასურეთში უნდა ჩავიდეთ, იგივე ელიზაბეთ ტალში, როგორც ეძახდნენ მას ადრე გარკვეული პერიოდი, გერმანული სოფელი არის. ეგეც გვინდა ვნახოთ. თან თუ კარგი გზა იქნა იქეთაც, რატომაც არა ჩავადგავთ. მე მგონი რაღაც არეული სასტავე. კამერა ჩართულია. ვიცა წინას ჩავრთო. წავედით. ი
შუაში ახაც იყო ცოტა ცუდი გადაბმები, მაგრამ აქეთ იმედი აღარ იქნება, იმიტომ რომ ამ გზას ნაკლები დატვირთო აქ. და გვიან უნდა გაფუჭდეს. George Tavelo dotore. Mă ocupă de visat. Mă ies asfalt, iar mă xosac. Goni ahali da gebulia, gideu. Hai să cartul. Hai să mă ugza. Ramagari sahlia, ramagara de gilas. Edit. Aset tsqalsatsavi. Nu raqis mere, ubrado tsqalsatsavi. Iset yarap. Ikim khela mashtabebi iqo ro. Minimum zgavsi rame tu ar nakhe qolapers. Ise yagikho, rogorts tsqalsatsavi ara iset yaraperi khedia. Andros ari lamazi. Ciao, uite, pare mult. Ciao, uite, tweet. Lamaz. Nu am zis ceasul lui sa supra lamaz, e cneva, mara. Ac de nindru a haciu în argox. Picio, e ca halic za da ughi, iată. Picio, gata, ghe guli. Ha, halic, oda. E cu puliga, anu mantho dageba gzas arcirdeboda imtoro man disnats magari gza ia ar chventis kargia katso to iseti bochideba qvelgan akhal gzotsakob okhvi kha ak rakhis tipa isedats magari gza iq magistris mozio da ide akhal rotsa ik is ari akvia gaubedurebuli zevit. Შევისვენეთ, გავგრილდით. Ну, ღირდა აი ეს ცუდი გზა და ნელა სიარული. Იმ მონაკვეთად ღირდა მოკლედ. Ით უმეტეს ახალი ფენა არის გადაგებული და ძალიან მაგარია, ძალიან. Და ჩვენი მაქსიმუმი ყოველ ჯერზე, როდესაც აქეთ მოვდიოდით, იყო ხოლმე ეს მაღაზია. აი გზის პირას. Ახეთ უკვე აღარ ყოფილვარ, ეს უცხო გზაა ჩემთვის.
Da, şemdeg gaçereba aris Asurati, igive Elizabeth Tali. Patașoris male, treul irvolaris, da am video și savara udot magasat nahaut, bocle cels, brbolazet, argamoudiuar, emitor overmova sari vera peri, da ubralo gamosla zarminda, tu gamohual, barem, ai, agra una moem zado, una ceado, macola peri, dro, finansebi, resurse, vela peri, roșe de ghiaciun. Oara magari mosahovia. Da, și s-a pamisat pe uri droga momici, da? Es mogza uro bebit, casule vi, imito vastre bro, dregze adau divar sa vorgișot. Tan sam tu haro isaris ro, si martle una itkoas. Ne armum tos is politica rats. Rustovis sa etașoriso autodrom saks. Trans mi mart, გასაგებია რომ ყველაფერი ძვირდება, მაგრამ 1 საათი სადღაც 180 ლარზია ასული. სპონსორის გარეშე მეピრადად ვერ ვივლი. 1 საათში 180 ლარს ვერ გადავიხდი. მითუმეტეს 5 შაბათს არცალია, კი 5 შაბათს 50%-იანი ფაზაკლებაა, მაგრამ 5 შაბათს არცალია, შესაბამისად შაბათკვირას აქვს ეგეთი ფასი, ნუ სხვა დღეებშიც. Agazdamatebuli, benzinis harji, saburavebis, ar lamazi bukhari era ginda. Momtons, momtons. Agaria. Dacă tu ca patara tractorul și chiar vidat iar. Hilat gauiarot. Elizabeth Tali. Ai, ai, ai. Nahi apa rukaze. Ha? Nahi apa rukaze tu stora dar e exopeli. Vich care she mohova. O, ramagaria. Ai, patara Germania. Schwabe biscuit. Magari. Oh, ori capele pisca. Oh, zici că amas unda mă upt simplu. Nu așa că nu așa că ne fai că am Sait! Robor! Cum canal dragi? Tu i-ai gata o aici? Au, ara, banzia! Banzia? Au! Este un marto wifi, da? Așa, da, mea, gama grilebel, mai insui ridu. Ai, bagazia și gau ce de ce? Ție, și am o sahot.
Tu gamistorda es adgili za. Momezona da. Ga svanaeri qudro tsnari da khalkhits isetia tbili ragats. Nasapilo. Ha? Kesi tunda borde? Eu. Nagdeni agar mifikri. A adgilze da uatriel. Vidi shenadi. Vidi me galtsor da. Ertë ra. Gjerze una iqos. Gau gau teda. Probda. E, da i pazre tuila. Tuila u sta ubra. Egar. Turme mikrofonis shtekeri damchenia shesaertebeli da tuila u sta ubre bolo 10 tsuti. Ai imas vambobdi rom ai mze chadis ai sagamos periodi ai mze ro chaslas iqebs aris okro saati da vinc apirebt zogadat youtuberobit an videoebis gadagebas apirebt an suratebis fotografoba gnebavt am periods kia okro saati da am dros gamodis sauketeso kadri nu chven shemtkhovashi uke izureba eg okro saati Vela, vinc am speroti, am sakmianobit aris, dakavebuli tsdilobs ro am okro saatis periodshi gadaigos kadrebi. Oho, es ariko. Კიდევ იმას ვამბობდი რომ აი ასურეთი ელიზაბეთ ტალი იგივე ნუ ძალიან მომეწონა ესეთი ძალიან ლამაზი მხარეა ადგილია ნუ ეს ძველი გერმანული სახლები და კიდე გიორგი მითხრა ახლა რომ თურმე დაბრუნებულა რამოდერიმე ოჯახი მათი შთაომავალი შუაბების და ეგ ძალიან კარგია კულტურას დასავლურს ისევ შემოიტანს ეგ ხალხი. და პლუს ანუ ადგილობრივები ჩვენები, იმიტომ მომეწონა კიდე ეს ხარე მე და გიოსაც რომ აი ძალიან თბილი ხალხია, ერთი შეხედვით რაც ჩანს, ზოგან ეგრი არ არის. ხო, ვითომ სტუმარ ბასპინძლობა რამე რუმე საქართველოს, მაგრამ ყველგან საქართველოს ტერიტორიაზე ეგრი არ არის. ზოგი უფრო ცივია. რა ხალხს ეტყობოდა რომ ეგრე არ არის და თვილად არიან განწყობილი უცხოების და ერთმანეთის მიმართ. ორ თვეში ჩვენ ასეთი შთაბეჭდილება დაგვჭა. ბერთო რალაბაზია! ჯორჯ ამდენი ხანი არ ჩამომრჩენია არაზდროს. ორივე მთოხლეთ. იმიტომ რომ არ ვიცნობთ გზას.
აიღო. Not bad. Daje rat chemeshara isits imito ro ver vimakhsorev ra orger vars unamqop. Ha, moitsatsat gadmovite. Ragat ponchi, raqashi ratsvi are tingzevsats jobia, ra. Ra es akaipu gza. One eternity later. Მეგობრებო, ვინც მიხვდით ან ვერ მიხვდით, მოკლედ გეტყვით, ეს არის წრიული რბოლების მეორე ეტაპის ოფიციალური ვიდეო. Როგორც ყველა ეტაპს, აქაც იყო გამორჩეული მომენტები, რის გამოც შეიძლება ეს რბოლები დაგვამახსოვრდეს. Დავიწყოთ პრემიალური კლასით. Სამწუხაროდ აქ ბევრმა მონაწილემ გამოსვლა ვერ მოახერხა. Ზოგმა ბაიკი ვერ მოამზადა პირველი ეტაპის შემდეგ, ზოგი ვარჯიშებზე წაიქცა. Მაგრამ საერთო ჯამში საკმაოდ ისეთი კარგი სანახაობრივი რბოლა იყო. Ხოლო რაც შეეხება საშუალო კუბატურას, ნუ მათ ნამდვილი ხოცვა ჟლეტა იყო. Საკუთარ თავს გადაახტნენ და გააუმჯობესეს დროები და აქ დაფიქსირდა ერთი ფაქტი. Საპრიზო ადგილზე გასული რბოლელებიდან ორი იყო ევროპული ბაიკით და ვირმეს რამოდენიმე წლის წინ რომ ეთქვა რომ საქართველოში წრიული რბოლები ჩატარდება და საშუალო კუბატურაში ევროპული წარმომავლობის ბაიკები დომინანტები იქნებიან, უბრალოდ დაცინებდნენ. ახლა კი მინდა გაჩვენოთ 1-2 წრე ყველაზე ისეთი საინტერესო მომენტები. Პირველ ადგილოსანი რბოლელის თვალით დანახული ჩვენი რბოლა და გაჩვენოთ რომ თუ რა დონეზე უნდა ატარო ბაიკი დაახლოებით რომ საქართველოში საპრიზო ადგილზე გახვიდე. Yeah.
და დღეისათვის სულეს იყო მეგობრებო, არ დაგაუწყდეთ არქის გამოწერა, თქვენთვის ეს ორი წამის საქმეა, ჩემთვის კი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ეტაპზე გსურს რომ 50,000 გამომწერზე ავიდეთ. დიახ, წინ ზამთარია, მაგრამ ვიდეოები გელოდებათ ძალიან კარგი.